საქართველოს პრემიერ მინისტრმა გიორგი კვირიკაშვილმა განაცხადა, რომ ქვეყნის მართლმადიდებლური ეკლესია და ჩვენი სახელმწიფო იმდენად არის ჩვენს რეალობაში ერთმანეთთან გადაჯაჭვული, რომ არსებულ რეალობაში სეკულარიზმის ადგილი არ არის და ამ მონაცემებით არ შეიძლება ვიმსჯელოთ ქვეყანას. შეიძლება თუ არა ჩვენს კულტურაში ვიმსჯელოთ ორი მიმართულების პოლიტიკური და საეკლესიო ძალაუფლების გამიჯნაზე და შესაბამისი გავლენების გადანაწილებაზე. ისტორიკოსი, ანალიტიკოსი გრიგოლ გეგელია გვერდება Skype-ით თემაზე სასაუბრად. მოგესალმებით, ბატონო გრიგოლ. მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუმარი და პირველ კითხვას დაგისვენთ. მაღალი პოლიტიკური სტატუსის მქონე პირების მსგავსი განცხადება შეიძლება თუ არა ჩავრთვალოთ სახელმწიფოს პოზიციად, ანუ საუბარი მაქვს პრემიერ-მინისტრის განცხადებას. დიახ, თავცახად, პრემიერ-მინისტრის ნებისმიერი განცხადება არის სახელმწიფოს განცხადება, კონკრეტულად მთავრობის განცხადება, რადგან ბატონი პრემიერ-მინისტრი არის მთავრობის პირველი მინისტრი. და შესაბამისად მისი ნებისმიერი სიტყვა არის საქართველოს მთავრობის ოფიციალური პოზიცია. ამიტომ დიახ, ნამდვილად შეგვიძლია და უნდა ჩაითვალოს კიდევაც. გასაგები. შეიძლება თუ არა არსებობდეს ეგრეთ წოდებული ქართული სეკულარიზმი და სანამ შემდეგ კითხოს დაგისვოთ, მინდა წაგიკითხოთ ამონარიდი ბატონი პრემიერის განცხადებიდან. საქართველოში სეკულარიზმი თავისი კლასიკური გაგები თუ ადგილოა და ვფიქრობ, რომ ჩვენს ერში არსებობს მოდელი, რომელიც მსოფლიოში უნიკალურია. საინტერესოა, რას გულისხმობდა ბატონი პრემიერი ეგრეთ წოდებულ უნიკალურ მოდელში, რომელიც არსებობს მხოლოდ ჩვენთან. თუ შეიძლება არსებობდეს ასეთი ფენომენი. არა, ეს შეუძლებელია. მე ძალიან მაინტერესებს, რას გულისხმობდა თვითონ პრემიერ-მინისტრი, სადაც კარგი იქნება თუ ამის თავაზე შემდგომი საუბრებიც იქნება მასთან კონკრეტულად. იმიტომ მე პირადად საფუძვლიანი ეჭვი მაქვს, რომ ეს არ არის ასე მისი სიტყვები, არამედ ვთქვათ ეგრეთ წოდებული speech writer-ების სიტყვები, რაც ამაში არ არის არაფერი ცუდი, ბოლოს ამერიკის პრეზიდენტი აკეთებს განცხადებას, რომელიც სხვისი დაწერილია. მაგრამ ზოგადად ბოლო დროებში ბატონ პრემიერს ეტყობა რიგი ჩავარდნები. მაგალითად ჩვენ მისგან მოვისმინეთ, რომ თურმე თურქეთსა და საქართველოს აქვს ისტორიული ძმობა, რაც ბუნებრივია ვერ შეესაბამება სიმართლეს, რადგან ისტორიულად ჩვენ ძმობა არ ქონია. ასევე ჩვენ მოვისმინეთ, რომ თქვათ ნატო დაფუძნდა ცივი ომის ბოლოს, მას შორისაც ნატოს დაფუძნება იყო ცივი ომის დასაწყისის ერთ-ერთი ნიშანი და მე მგონია, რომ ეს სეკულარიზმზე გაკეთებული განცხადება ამ კატეგორიაში ცოტათი ცოდნას მოკლებული განცხადებების კატეგორია. ბატონ გრიგოლ, საინტერესოა, როგორია დღეს საქართველოში სეკულარიზმის ხარისხი? საინტერესოა თქვენი პასუხი ამ საკითხთან დაკავშირებით. დიახ, ესეც ძალიან კარგი კითხვაა, წამი დაუბრუნდები წინაშე კითხვას. დიახ, შეუძლია თუ არა იარსებოს სპეციფიურად ქართული ეს არის გამორიცხული, ძალიან მარტივი მიზეზის გამო, იმიტომ რომ სოფლიოში არსებობდა ყოველთვის ძალიან დიდი ხანი არსებობს სეკულარიზმის განსხვავებული სახეობები. სეკულარიზმი ან არსებობს სახელმწიფოში, ან არსებობს რამდენიმე სხვადასხვა სახის სეკულარიზმი და შეგვიძლია მას შევეხოთ, მაგრამ რაღაც სპეციფიურად ქართული ნაირსახეობები არსებობს ფიზიკურად, რადგან უკლებლივ ყველანაირი მოდელი უკვე დიდი ხანია არსებობს სოფლიოს სხვადასხვა სახელმწიფოში და შეგვიძლია კიდევაც ამას რაც ქართულზე, სპეციფიკურად ქართულზე, რომელიც ძალიან ლამაზი ჩამოაყალიბა ცოტა საპრინციპოსაც გავდა, ამაზე საუბარი არის უბრალოდ არასერიოზული ინტერეს. გასაგებია. გესმით ჩვენი ხმა? ჩვენთან წვეტილად მომდის თქვენი ხმა და თქვენ თუ გესმით ჩვენი ხმა, საინტერესოა. ასევე დავუბრუნდები თქვენ შეკითხვას. სეკულარიზმის ხარისხი საქართველოში. საუბრობთ. სეკულარიზმი ოფიციალურად ჩვენ ფაქტობრივად სულ აქვს, ყველა კონსტიტუციაში გარკვეული ფორმით ჩვენ ქონდა სეკულარიზმი, თუმცა არასდროს არ ქონია საკმარისი სინათლე სეკულარული სახელმწიფო გამოცხადებული. პრინციპში ერთადერთი გამონაკლისი იყო 1921 წლის კონსტიტუცია, რომელიც ძალიან ნათელ გამიჯნას სახავდა კონსტიტუციაზე, თუმცა შემდგომში ზოგად დონეზე ქონდა არასდროს არ იყო საკმარისად ნათლად. ესე იგი შეიძლება ვთქვათ, რომ ფორმალურად არსებობს, მაგრამ პრაქტიკაში განხორციელებული არ არის. კიდევ უფრო სხვა პრობლემებს ვაწყდებით. აქ არის არაფორმალური სახის პრობლემებიც, იმიტომ შეიძლება რომ ქვეყანა იყოს სეკულარული კონსტიტუციურად, თქო კონსტიტუცია ამბობდეს, რომ ესა და ეს სახელმწიფო არის სეკულარული, მაგრამ პრაქტიკაში არ იყოს და ამის უფრო მაგალითიც არსებობს სხვადასხვა ქვეყანაში და საქართველოს შედის ამ კატეგორიაში. საქართველოში მოგეხსენებათ პოლიტიკაში ჩარევა, რომელსაც სხვადასხვა თვითონ საეკლესიო სამართალი ბრძალავს, პოლიტიკაში სასულიერო პირების ჩარევა საკუთხშირად მინახავს
ყველას გვახსოვს, ყველანაირ სხვადასხვა ლიდერის თუ პარტიის ხარდასაჭერად, არ ყოფილა მხოლოდ ქართული ოცების ხარდასაჭერად, როგორც ხშირად გვესმის, საკაშულთან წავდა სხვადასხვის თავისი მომხრე მეუფეები, რომელიც ალბათ დღესაც არ უარყოფენ ამას, შემდეგ ქართული ოცების წინასაარჩევნო 2012 წლის არჩევნების წინათვეებში ჩვენ გვახსოვს ზოგიერთ ეკლესიაში გამოკიდებული დროშები, ქართული ოცების ლურჯი პარტიის დროშები. კი, არაერთი ფაქტი გვახსოვს. ქადაგებები გვახსოვს და ქადაგებების შემდეგ ძალიან ხშირად ვისმენთ ცალსახად პოლიტიკური ხასიათის ქადაგებებს. კი ბატონო, სხვა არის, ვთქვათ, ერთი არის, რომ პოზიცია ჰქონდეს ხუდაულს, როგორც მოქალაქეს, მაგრამ მეორეა, როდესაც ეს პოზიცია უკვე პარტიულ პოლიტიკურ აგიტაციაში გადადის და მეორებ ამას სჯის, ყოველ შემთხვევაში უნდა სჯდეს თვითონ. ბატონ გრიგოლ, თქვენთან ერთად გვინდა მოვისმინოთ მოქალაქეების პოზიცია, რომელიც დღეს ჩვენ ბათუმის ქუჩებში ჩავწერეთ და შემდეგ ისევ დაბრუნდებით. ზუსტად ამ საკითხზეც ვკითხეთ მოსახლეობას და დაბრუნდეთ ისევ სტუდიაში თქვენთან ერთად. მანამდე ნახოთ სიუჟეტი. თქვენი აზრით უნდა ერეოდეს თუ არა სახელმწიფო რელიგიურ საკითხებში? არ უნდა ერეოდეს, რა ვიცი, ეკლესია. რელიგია სხვა თემაა. დიახ, ვფიქრობ, რომ უნდა ერეოდეს, იმიტომ რომ ანუ რელიგიურად უნდა ხდებოდეს ყველაფრის გადაწყვეტა, ჩემი აზრით. კი, აუცილებლად. არ უნდა ერეოდეს, რა თქმა უნდა, სახელმწიფო რელიგიაში. ეგ არის გადაწყვეტი თვითონ რელიგიისთვის და ეგ სახელმწიფო და რელიგია ეგ უკვე არ უნდა ეხებოდეს ერთმანეთს. რელიგია და სახელმწიფო სხვადასხვა თემა არის, მე ასე ვფიქრობ. ეკლესიას არანაირი უფლება არ აქვს ზოგადად სახელმწიფო მართლობაში ჩარევისა. რა თქმა უნდა გაჩნია საკითხსაც. თუ ქრისტიანული ქვეყანა არის და იქნება, უნდა იყოს ეკლესიური და უნდა იყოს ეკლესიაც გაერთიანებული სახელმწიფო საქმეებში. არა, უნდა ერეოდეს, ჩემი აზრი ესეთია რა. რაღაც ნაწილით კი უნდა ერეოდეს. ხოლომდენ არა. ჩემი გაგებით უნდა ერეოდეს. უნდა ერეოდეს. სახელმწიფო უნდა ერეოდეს თუ არა ბელგიაში? არა, რა თქმა უნდა. რატომ? ეკლესიის საქმეებში არ უნდა ერეოდნენ პოლიტიკას. არა, სახელმწიფო აი არ ამგონია. ერეოდეს, იმიტომ რომ არ მოხდეს დისკრიმინაცია სხვადასხვა რელიგიების მხრიდან, ანუ მაგალითად ეხა არის საქართველოში მუსლიმანური და ქრისტიანული რელიგიები და ამასთანავე უნდა იყოს ორივე რელიგიაზე გათვალისწინებული ის შეხედულებები, რაც რომ მათ უნდა ქონდეთ, რა. და ურიცხავდეს თუ არა სახელმწიფო ეკლესიას თანხას? რა თქმა უნდა. კი, როგორ არა. კი, უნდა ორიცხავდეს. კი, უნდა აფინანსებდეს. უნდა აფინანსებდეს, იმიტომ რომ ის ვერ იარსებებს ისე. უნდა ორიცხავდეს, რა თქმა უნდა. შემოწირულობას უნდა აკეთებდნენ რა ეკლესია. კი, რა თქმა უნდა. ეხა თუ ეკლესიას დააფინანსებ მუსლიმანული, ანუ მუსლიმანებიც არიან, ხო, ჩვენს ქვეყანაში. მუსლიმანები არ გავანაწყენოთ და პირიქით, ხო, მუსლიმანები თუ დავაფინანსოთ, ქრისტიანები არ გავანაწყენოთ. უნდა ენიჭებოდეს თუ არა რომელიმე რელიგიას უპირატესობა ჩვენს ქვეყანაში? არა, ყველას თავისი რელიგია აქვს. რადგან საქართველოში ვარ ქრისტიანულ რელიგიას, რა თქმა უნდა. ქრისტიანული ქვეყანაა და უფრო მეტად რაღაცა უპირატესობა გააჩნია. ქრისტიანობა უნდა იყოს წინ, მაგრამ პოლიტიკასთან არანაირი შუაში არ არის რა. ქრისტიანობას რა თქმა უნდა. არ უნდა ერნიჭებოდეს, იმიტომ რომ ანუ ერთი ქვეყანა არის და ყველა რელიგიის ადამიანი შეუძლია ცხოვრება ჩვენს ქვეყანაში. არანაირ პრობლემას არ ქვედა ამაში. მადლობა მარიტაკიძეს და გოჩა კვაჭაძეს გამოკითხვის ჩატარებისთვის. ერთ-ერთი კითხვა იყო დობა, რომელიც მოსახლეობას გააჩნია და პრიორიტეტები, რომელსაც ისინი ანიჭებენ პოლიტიკოსებს თუ სასულიერო პირებს და ამ შემთხვევაში ნუ სასულიერო პირები იყვნენ, რა თქმა უნდა, უპირატეს მდგომარეობაში. მაინტერესებს ამ შემთხვევაში შეიძლება თუ არა ეს ფაქტი ახდენდეს გავლენას დემოკრატიის განვითარებაზე ჩვენს ქვეყანაში. კიდა არა, ორივე პრინციპში, ანუ საერთოდ რატომ გვაქვს ეს პრობლემა საერთოდ? ეს პრობლემა გვაქვს იმართ იმისის გამო, რომ ქართველი პოლიტიკური კლასი არ არის მზად ქვეყნის სამართავად. არა მარტო ეს კლასი, არამედ ზოგადად კლასები, ყველა ერთად რომ ავიღოთ პრინციპში, მათ არ აქვს საკმარისი სასაუბრო ქართულ ხალხთან. აი თუ დავაკვირდებით, რაზე საუბრობენ ისინი საერთოდ, ოდესმე? ეს არის პრობლემები შიდა ელიტური ხასიათისა, რა. ძალიან იშვიათად არის ეს უმწვავესი პრობლემა, რომელიც რაღაც გადაჭრას
საჭიროებს. ძალიან წვავე ანალიზს, ძალიან ბევრი რაღაცის ცოდნას, სოფლიო პრაქტიკების ცოდნას. ქართული პოლიტიკა ფაქტობრივად არ არსებობს რეალობაში. ეს არის ელიტების ძიძგილაობა, რაღაც ფულისთვის, გავლენისთვის და ასე შემდეგ. ამ ფონზე ბუნებრივია, როდესაც პოლიტიკურ ელიტებს და საერთოდ სახელმწიფოს არ აქვს უნდობა და სასამართლოს არ აქვს უნდობა, მოგეხსენებათ, სასამართლოს თუ არ აქვს უნდობა, იქ სახელმწიფოზე საუბარი არის გამორიცხული, იმიტომ რომ სამართლიანობის განცდაზე უნდა იდგას სახელმწიფო. სხვა ვერაფერზე ვერ იდგება სამართლიანობის და შემდეგ ამ საერთო სივრცეს, არა, იმ რაღაც კომუნიტას, ანუ ეს საერთო სივრცე, რა, კომუნიტარიანული ეთიკა უნდა გქონდეს, ხო, რომ ვთქვათ, მე დაცული ვარ, მე სხვას ვიცავ, ერთმანეთს ვაძლიერებთ, სოლიდარობა და ასე შემდეგ, ხო? მაგრამ ამაზე არაფერზე არ დგას ჩვენი არც სოციალური ცხოვრება და არც პოლიტიკური ცხოვრება. ამ ფონზე ბუნებრივია ლეგიტიმურად აქვს არაერთ სასულიერო პირს გაცილებით უფრო მაღალი ნდობა, რაც თავის მხრივ კარგია, რატომაც არ გქონდეს ნდობა, მაგრამ როდესაც ეს ნდობა გამოიყენება რაღაც პოლიტიკური მიზნით, ასე თუ ვიტყვით, აი აქ გვაქვს უკვე პრობლემა. აქ პოლიტიკას აქვს პრობლემა და რელიგიასაც აქვს პრობლემა. ეს ძალიან ნატურალ მინდა თქვა, რომ მაგრამ რა, რიგო, როგორ ფიქრობთ? პოლიტიკის პრობლემა, რელიგიურობის პრობლემა არის, იმიტომ ქრისტიანობას ახლავე თუ შეიძლება ერთად დავას, რომ ქრისტიანობას არ უნდა შეირდებოდეს თვითონ რელიგიის გამოყენება. იმიტომ ქრისტიანობა არის თავისი არსით სეკულარული. მოგეხსენებათ, ყველაზე ნათლად სეკულარულ პრინციპს აფიქსებს ვინ? თვითონ ქრისტე, ხო? როდესაც ამბობს რომ კეისარს, კეისრისა ღმერთს ღვთისა, არა? ყველაზე ზოგადად ეს არის. ძალიან ხშირად გვესმის მოსაზრება იმის შესახებ, რომ სეკულარიზმი არის ქრისტიანობის ერთ-ერთი მტერი. როგორ ფიქრობთ, რა უწყობს ხელს ამ მოსაზრების ჩამოყალიბებას ჩვენ საზოგადოებაში? უბრალოდ არ ჩვენთან ცნების. თუ სეკულარიზმი არის ქრისტიანობის მტერი, მაშინ ქრისტე ყოფილა ქრისტიანობის მტერი. ძალიან მარტივად. სეკულარიზმი რას გულისხმობს? მოდი ვიკითხოთ, იმიტომ ლეგიტიმური ეჭვი აქვს ხომ ბევრს, რომ სეკულარიზმი არის თქვათ ქრისტიანობასთან ბრძოლის ფორმა. სეკულარიზმი გულისხმობს ყველაზე ზოგად დონეზე ინსტიტუციურ დაყოფას. აი როგორ ჩვენი რესპუბლიკების ნაწილი ამბობდა, რომ ეს აუცილებელია, არა? რომ თქვათ ეკლესიას აქვს თავისი საქმე და თავისი კომპეტენციები, სადაც სახელმწიფოს არ უნდა კონტექსტ ჩარევის უფლება. და თუ სახელმწიფოს აქვს ჩარევის უფლება, იქ ძალიან ცუდ მდგომარეობას ვიღებთ. პირველ რიგში რელიგიისთვის და ამას დაუბრუნდები ორ წუთში, მაგრამ პრინციპი რა არის, რომ ეკლესიას აქვს თავისი კომპეტენციის არე, სადაც არავინ არ ერევა, არ სახელმწიფო და არც სხვა პირები, ხოლო სახელმწიფოს პოლიტიკას აქვს თავისი კომპეტენციის არე, სადაც თქვა რელიგიური დოგმა არ შემოდის. როდესაც ერევა ეს დავამატებ ჩვენი ისტორიული პრაქტიკიდან, როდესაც ერევა სახელმწიფო რელიგიის ცხოვრებაში, რა ხდება? შეიძლება რომ სახელმწიფო რელიგია განადგურდეს. ეს უკვე მოხდა საქართველოს ისტორიაში, როდესაც ბოლშევიზმი ანადგურებდა მართლმადიდებელ ქრისტიანობას, კონკრეტულად კი მის ქართულ ავტოკეფალურ ერვნულ ფორმას, რომელიც მან მოსპო. ეს უკვე მოხდა და ზუსტად ამ დროს და მის პასუხად კათოლიკოს პატრიარქი ამბროსი ხელაია ამბობდა, რომ სეკულარიზმი არის ერთ-ერთი გამოსავალი, რომ ქრისტიანობას არ ჭირდება პოლიტიკა, იმისთვის რომ იყოს ძალიან. აი, ზუსტად მაგ თემასთან დაკავშირებით მინდა კითხვა დაგიშოთ, ანუ დღეს მაინტერესებს სახელმწიფოს და ეკლესიის ურთიერთობა. ჩვენ გვახსოვს შარშან, როდესაც ანტიდისკრიმინაციული კანონის განხილვა მიმდინარეობდა საკანონმდებლო ორგანოში. ცოტა დაპირისპირება ეკლესიასა და სახელმწიფოს შორის მოხდა. ჩვენ გვახსოვს კომიტეტებზე, როდესაც განხილვა მიმდინარეობდა, სასულიერო პირები ესწრებოდნენ და მკაცრად გამოხატავდნენ თავიანთ პოზიციას, საწინააღმდეგო პოზიციას, რა თქმა უნდა. საინტერესოა, დღეს ავითარებაშია ეკლესიისა და სახელმწიფოს ურთიერთობა და საინტერესოა, ეხლა ეს განცხადებები რამდენად უფრო დაათვევს მათ შორის ურთიერთობას? ეს განცხადებები რეალურად მიმართულია ჩემი აზრით უბრალოდ წინასაარჩევნოდ რაღაც თქვა ქულების დაწერაზე, მაგრამ ამავე დროს თქვა უფრო ფართო დროით კონტექსში შევხედოთ, როდის აკეთებს პრემიერ-მინისტრი ამ განცხადებას. მაშინ, როდესაც თქვა ультраკონსერვატიზმი, რა, ქართველთა მარშის სახით, რომელიც ხა შეიძლება აჭარაშიც არის დაანონსებული, როგორც გვესმის, აი ზუსტად მაშინ, როდესაც ეს ультраკონსერვატიული ენერგიები ძალიან ультранаციონალისტური უტევს ამ ცენტრისტულ პოლიტიკურ კლასებს და რეალურად ნაციონალური მოძრაობას და ქართული ოცნებას იდეოლოგიურად ძალიან მსგავსი ფენომენებია. რეალურად თუ ფილოსოფიურ იდეოლოგიას ავიღებთ, ვთქვათ ერთნაირ ამ თავისუფალი ბაზრის და ასე შემდეგ, როდესაც მათ უტევს რაღაცა გარე საფრთხე, ამ დროს მათ უნდათ რომ თვითონ წავიდნენ უფრო კონსერვატიულ ხაზებზე და ხალხს უთხრან, რომ აი მეც ვარ კონსერვატორი. ეს არის ძალიან ჩვეულებრივი რამ, საერთოდ ყველგან დადასტურებულია კვლევებით, რომ როცა პოპულიზმი უტევს პოლიტიკურ ელიტას, ის უფრო კონსერვატული ხდება. ბატონო გრიგო, თქვენი ხალხი არ წართვას პოპულიზმა. ბატონო გრიგო, თქვენი პასუხის მიხედვით ბოლო კითხვა მინდა თან დაგისვა. შეიძლება თუ არა ვივარაუდოთ, რომ პოლიტიკურ ელიტას საეკლესიო პირებთან ურთიერთობა ჭირდება ისევ და ისევ თავიანთი პოლიტიკური სტატუსის შესანარჩუნებლად და ასამაღლებლად? დიახ, აუცილებლად, ისევ და ისევ, იმიტომ რომ მათ არ აქვს არავითარი რეალური სათქმელი
მათ უმრავლესობას არ გააჩნია ადეკვატური ცოდნა იმისთვის, რომ თულაც პარლამენტში იჯდეს და მითუმეტეს ვთქვათ, რაღაც თარგებს მასწავლდნენ, მათ არა მომავლის ხედვა, ეს არის სამწუხარო რეალობა, რომელიც უკვე 26 წელია ფაქტობრივად თანაბრად იძას ხოლმე, მცირე გამონათებებით, მაგრამ რეალობა არის ის, რომ საქართველოში პოლიტიკა ფაქტობრივად დღეს არ ხდება. ჩვენ არ გვაქვს საუბარი ეკონომიკურ მოდელებზე, არ გვაქვს საუბარი თქვა ჭარდაცვის მოდელებზე, არავინ არ საუბრობს საშინო ყოფაზე, რაც არის განათლების სისტემაში, რომელიც ჩვენი თავდაცვაც არის და ჩვენი ფაქტობრივად ყველაფერი. ჩვენ არ გვაქვს ადეკვატური სისტემა, სამართლიანი სისტემა, რომელიც თქვა სიმდიდრეს მეტად გადაანაწილებს. ადამიანების აბსოლუტური უმრავლესობა საქართველოში გამოთიშულია ეკონომიკური ცხოვრებისგან, გამოთიშულია პოლიტიკური ცხოვრებისგან, ხოლო ეს ელიტები არიან თავისთვის, სადაც აი ძლობაში არიან. სურათს, რომელიც გვაქვს დღევანდელ რეალობაში. გასაგებია, დიდი მადლობა. ამ რეალობის წინააღმდეგ. ამას უნდა მიეხედოს, რა თქმა უნდა, სწორი ეკონომიკით და სწორი პოლიტიკით. გასაგებია და აი ერთი წუთი გვაქვს ზუსტად, ბატონ გრიგოლ, აი შემაჯამებლად რომ გააკეთოთ დღევანდელი ვითარება, რომ აღწეროთ აი მოკლედ, ძალიან მოკლედ ვიტყვით. იგულისხმეთ, შევცოთ ვიტყოდი, რომ სეკულარიზმი არავითარ პრობას არ გულისხმობს არცეთ რელიგიასთან, მეტიც რელიგიას იმისთვის, რომ გადარჩეს და იყოს სტაბილური და ჯანმრთელი და არავინ არ ჩაერიოს მის საქმეში და აღარ დახუროს ეკლესიები და ისტანანი, ამისათვის რელიგიას პირველ სჭირდება თვითონ სეკულარიზმი. სახელმწიფოსაც ასევე სჭირდება. სეკულარული ქვეყანა არის უამრავი, სადაც ცხოვრობს ძალიან ბევრი რელიგიური პირი. მათ აქვთ ოცვის საშუალება და ყველაფერი სხვის საშუალება, რაც უკავშირდება რწმენას და ცხოვრებას. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა. რომ მიყავით ჩვენი სტუმარი. მაგრამ შევახსენოთ, რომ გრიგოლ გეგელია პოლიტიკის ისტორიის მკვლევარი იყო ჩვენი სტუმარი Skype-ში. დიდი მადლობა.